სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. რა ზიანს აყენებს წვიმიანი ამინდები ფერმერებს? ამ კითხვით სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივ ფერმერებს და სოფლის მეურნეობის სპეციალისტებს მიმართა. ბევრ ფერმერს დათესილიც არა აქვს ნაკვეთები, იმის გამო რომ ხანგრძლივი წვიმებია. იმ ნაწილსაც კი რომელსაც მოასწრო და წვიმებამდე დათესა, პრობლემები ექნებათ ჰერბიციდების შეტანასთან და სხვადასხვა სამუშაოს გაწევასთან მიმართებაში. და პლუს ამას გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ იმის გამო რომ წვიმს და მოღრუბლულია მზერა, ჯამურ ტემპერატურა დაბალია და კულტურები არ იზრდება. პლუს ამას მოხდა, ასე ვთქვათ, წაყინვაც ამის გამო. პრობლემები პრინციპში არის და სავარაუდოდ კიდე იქნება პრობლემები დაავადებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ესეთ ამინდებში არის ალბათობა, რომ გაჩნდეს სოკოვანი დაავადება. წვიმიანი ამინდები მე სათბურში ხელს არ მიშლის. მართალია ტენიანობა ზრდის სათბურში, მაგრამ მაინც ასე თუ ისე ისეთ სტადიაშია სათბური, რომ შეიძლება შიგ მუშაობა დღეც, თუ არა ღამე უნდა ჩამერთო სინათლე და დენის ამბავი, ისე უნდა და მე მუშაობინა და აი გარეთ კარტოფილის თესვა შეშლება ხელი. მოგხსენებათ, რომ წლევანდელი გაზაფხული გამოირჩევა ჭარბი ნალექიანობით, აქედან გამომდინარე ვერ ხერხდება თავის დროზე მიწების დამუშავება, აგროვადა გადაიწია და შესაბამისად ეს ძალიან დიდ უარყოფის შედეგს მოიტანს მოსავლიანობას. კახეთის მაგალითზე გეტყვით, რომ ხორბლის შემთხვევაში გასუწეს, თუ ძალიან დიდი გვარვა იყო და ვერ მიიღეს მოსავალი, წელს ძალიან ბევრი სოკოვანი დაავადებები გამოიწვია ჭარბა ნალექმა ხორბლის და ქერის შემთხვევაში და კიდევ მცენარე გაიზარდა საკმაოდ დიდი ზომის, რომ თავს ვეღარ იკავებს და წვება. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ამასაც ექნება გარკვეული დანაკარგი ხორბლის აღების დროს. და იგივე დიდი პრობლემები აქვს ქვეყნის მასშტაბით, რომ ხალხი დროულად ვერ ახერხებს მიწების დამუშავებას და სიმინდის დათესვას თუნდაც და შესაბამისად, რა ვიცი, ნახოთ როგორ გაგრძელდება მოვლენები. საქმიანობას ის უშლის, რომ სხვა ფერმერებზე ვარმე დამოკიდებული, ჩითილი ვთქვათ, ყანაში ვერ შედიან, რომ დარგონდა წაიგონ რა და აი კიდევ ენერგია იზრდება სიტყვაზე. სხვა ნანაჭაში მე არ მიშლის, იმიტომ რომ დახურულ გრუნტში ვაწარმოებ მე ჩემს საქმეს. მაინც ჩემს იმაზეა დამოკიდებული ამინდზე, რომ სხვამ უნდა იმუშაოს ყანაში, რომ ჩემი ენერგია წაიღონ და გასაღდეს, ან თქვათ.